ესეც გუშინდელი, ანუ თქვენ გინდათ თქვათ რომ მთელი მაცივარი გუშინდელია? Ну, ყველაფრის სიახლეში მე ძალიან დიდი ეჩ შევიტან, იმიტომ რომ აი ესეთი კედლები და აი ესეთი ჭერი და ესეთი იატაკი რო გექნებათ და აი ესეთი ფანჯები რო გექნებათ, ცოტა ეჭვი მეპარება. ეხლა შეიძლება იმ ფაქტი მივიღო. ოღონ მართლა. ეს არის ტარაკნების რაოდენობა. ამას რას ვხედავ? ქალბატონო, შეგიძლიათ მოხვიდეთ? აქ შეგიძლიათ მოხვიდეთ ჩემთან? Მე მინდა დადგეს ოპერატორი. აი ეს ტარაკნების რაოდენობა თქვენთვის ნაცნობია, იცით რა ხდება თქვენთან ობიექტზე? ქალბატონო, თქვენ აქ ხალხს აჭმევთ საჭმელს. მე მინდა ნახოთ ტარაკნების რაოდენობა, რომელიც სადენებზე არის. სიმართლე გითხრათ, თავიდან ვერ მივხვდი რა იყო. ამდენი ტარაკანი გინახიათ ქალბატონო ერთად? ქვაბების მდგომარეობა შეხედეთ, მაგრამ რომელ ქვაბების მდგომარეობაზია საერთოდ ლაპარაკი და აი ნახეთ თვითონ აი ფარდები რა მდგომარეობაშია, ნახეთ აი ტარაკნები ნახეთ, აი ყველგან აბსოლუტურად ნახეთ რა მდგომარეობა. მოდით ახლა ესეც გავაღოთ, აკა ჩავ შევიხედეთ. ნახეთ აქ რა ბინზურია ყველგან აბსოლუტურად ნახეთ.